გამარჯობა და ეს არის ერთადერთი წესიერი სიტყვა, რომელსაც ამ გადაცემაში გაიგონებთ. Ვაშასე ეს არის ყველაზე შინაურული, ყველაზე მეგობრული და აქედან გამომდინარე ყველაზე დაუნდობელი სანახაობა, მეგობრებო. Სახელწოდებით ზედმეტი არ მოგივიდე. Აქ ისეთი ხუმრობები იქნება, რომელსაც ყოველდღე ვეუბნებით ხოლმე მეგობრებს, რომლებთანაც მეგობრობას აღარ ვაპირებ. ამიტომ მოდი გადავიდეთ პირდაპირ სტუმარზე. Მაშასე დღეს ჩვენი სტუმარია ვითომ ჩვენი მეგობარი. Ფრიდონ სულაბერიძე უმცროსი. Ფრიდონ, როგორ ხარ, ფრიდონ, გენაცვალე? Ნა, ვიცი, აბა მზათაო არ ეს. Ზათა, ნახოთ, რამდენად მზად იქნები. Ესე იგი, ჩვენთან მოდიან სტუმრები, ჩვენი იუმორისტები, აგერ არ ჩამოვთვლი, იმიტომ რომ არარაობები არიან სინამდვილეში. Მას გაატარებენ ხუმრობის წნეხში და აქ მთავარია არა ვარდე. მზად ხარ? Შვიდათ ვიყო. მზად ხარ? Კი, მზად. Რომც არ იყო, მაგას არ აქვს მნიშვნელობა, ჩვენ აის დავიწყებთ. Მაშასე, ფრიდონი არის ქართული ცეკვის უბადლო შემსრულებელი. Ეს რა თქმა უნდა მათთვის, ვინც სიტყვა უბადლოს მნიშვნელობა არ იცის. Ახლა მაყურებელს ავუხსნი, თუ რა პრინციპით ვარჩევთ ხოლმე ჩვენს სტუმრებს. ესე იგი, სამი ვარიანტი გვაქვს, მეგობრებო. Პირველი არის აი ყველაზე კარგი სტუმარი, ვინც ყველაზე ძალიან გვინდა, ხო ბიჭებო? Მასეც სტუმარს ურეკავდა, თუ უარს ამბობს. Მე გვაქვს მეორე ვარიანტი, რომელიც კარგი იქნება სტუმრობისთვის, არ იქნება ცუდი. Თუ ისიც უარს გვეუბნება, მერე ურეკავთ მესამე ვარიანტს, რომ გადაცემა არ ჩავარდეს. Როგორც ხედავთ, ჩვენ სამივემ უარი გვითხრა, ამიტომ მოვიწევ ფრიდონ სულაბერიძე. მე პირადად დღეს სტუმარზე ცუდად არ ვიხუმრებ, იმიტომ რომ გიგიათ სტუმარი ღვთისაო და აქვე მინდა გითხრათ, რომ ღრმად მორწმული ადამიანი არ გახლავართ. Ასე რომ მაგის იმედი არ კონდეს. ესე იგი, ფრიდონ, მზად ხარ უსამართლო ხუმრობები მოისმინო შე? ახან მოვედი მზათავარ. შე გაუცრელ ჭადით გაზრდილო. ანუ აქ ყველაფერი მოსულა, ფრიდონ, რომ იცოდე, რამეზე ხუმრობა ახლა თუ არ მოგეწონება, უნდა მოითმინო რა, ზედმეტებში არ უნდა გადავიდეთ და თუ მოგეჩვენა, რომ ვინმე ზედმეტში გადავიდა, შეგიძლია წითელ ღილაკს დაარტყა ხელი. ამას არ არის. ხო, მაგაშია სად? ბიჭებო, თამამად იხუმრეთ ფრიდონზე, მაქსიმუმ რაც შეუძლია, თავისი ცეკვის სტუდიიდან გამოგაგდეთ. გამოუშთ, აბა გამოუშთ. ფრიდონ, ნერვიულობ? არა, მაშინ ინერვიულე. რადგან პირველი წნეხში გაატარებს ჩვენს ფრიდონს ბატონი უზრდელი ჭეხაშვილი, მომწადი ერაცვალე. ესე იგი, რო გავიგე თავიდან, რომ ფრიდონ სულაბერიძე მოდისო, დავგუგლე, რომ მენახა ვინ არის ეს ფრიდონ სულაბერიძე, ამ უმცროსი. და ამ დროს მამაჩემმა შემოაღო კარი და ეკრანს რო შეხედა, ვერ გამოხვედი მაგასა კიდაც. მერე რო გავიგე ვინ იყო, დიდხანს ფიქრობდი ხა რა უნდა მეთქვა ისეთი, რაც არ უთქვამ ჩვენს. ფრიდონ, აქ წესით ჩვენს მაგვრად ოთო ფოლადაშვილი უნდა ყოფილიყო. არა, არა უშავ, შენც კაი ოთო ფოლადაშვილი. ის ის მოვაქ, ხა. Suata șoris Pridon Sulaberidze igive Sopobedia. Isit pilotebze daqavt khome gadagebis. Geladonadze savit. Ravila kai kamandashi mo. Argi khumrobebi ksonia, sao. Ise romara proyekti kunzuli Pridon erti ubralo moceqave ikneboda, rogorits akhla. Ერთი ბიჭი ვიცი, გოგოს რო გაიცნობს და არ მოეწონება, ატყუებს ხოლმე ფრიდონ სულაბერიძე ვარ და ეგრევე იშლებია. ფრიდონს არა აქვს ამბიციები. ფრიდონს არა აქვს პრეტენზიები. ფრიდონს არა აქვს მიზნები. ფრიდონს არა აქვს мотиваცია. ფრიდონ 500 ლარი მჭირდება რა. ფრიდონს არა აქვს 500 ლარი. ფრიდონ ისეც ეკოს რო კუნძულზე წაიყვანეს, იქნება იქ დარჩესო, მაგრამ აი ჩამოვიდა.
Fridoni აკეთებს ძალიან სწრაფ გასმებს. Იმ დღეს მანქანას გაუსვა, ისე გაქრავით, რომ მე ვიყავ. Fridoni დაწუნებული მოცეკვავეების კასტინგზეც დაიწუნეს. Fridoni HR-ში სამ ბრუნს აკეთებს. ჩემი თვალით მოხსნა, ნახე ვიღაცამ დაარტყა ამას, რატომ დახტა ახლა? გაუკეთა. Ხო, Fridoni სულაბერძეს ცეკვავენ ვარსკვლავებიდან არ ურეკავენ, იმიტომ რომ მაქედარო დაგირეკონ, ან ცნობილი უნდა იყო, ან მოცეკვავედა. Და ბოლოს გეტყვით, რომ Fridoni თავს იმით იმშვიდებს, რომ ყველაფერი ღმერთის ნებაა. Თვითონ არაფერ შუაშია. Მადლობა უფალს. Ორჩაივა ძახაშვილი. Აბა Fridoni, ტიმეული იყო გენაცვალე. Არა, სვათაშორის გამოუვიდა, კაი უმორის ზნობა აქვს. აჰა, და ეს ჯერ დასაწყისია, ასე რომ მოემზადე წინ უარესები გელის. Თუ დაგინდო, მოდი შენ აირჩიე, რომელი გინდა? მიდი გამოუშვი. რომელი გინდა, ერთი დაადეთ ერთი, კაცო. ერთიე. აი ჭუტა იყოს, მოდი. ჭუტა იყოს, ჭუტა! მოდი ჭუტა! Madame Fridoni, ce arit, ho? Fridoni, nu ați ghisnut, tkvel. Fridoni, indela tot Adamian stop, saheze. Vinți Fridoni stop, saheze. Fridoni, indela Adamian stop, saheze. Sustat. Aha, ze vidam agrebi. Da. Agrebi ze vidam. Aha, naheșe. Fridoni, tu la berze, si se ti ulașe, bi, ak, muro, ka, si ce, jakwa, si uspida. Makna uspida. Jangia, jakwa, si uspida. Egi uspida. Ama, la, nu, la. Fridoni, băușoba, i se ucoară, tormez la unde ipsau, da. Anahe, Fridoni. Fridoni, sula berize, salmhare, sula și gei parsa, da, se cu izros, sula să rupă sverița. Achet care gei parsa, da, achet cocea. Fridoni, sula berize, se cu sorul fotule, tu gidat, nahot, da, se ce, Jennifer Lopez-i. Ce si galba stava? Atla stava. Fridoni, scola ajube. Fridoni, sula berize, iseti magaria, sam sa tieli sa informo se ugamo șuba, orsa se ugura. Aman ugura, atla ugura. Fridoni, sula berize, iseti zumtia, jetiași, mancaris gazdega da qualis codici. Fridoni, dolze da cura, ise unul, Fridoni, chiar cu Fridoni. Fridoni, da, nu, Fridoni, da. Fridoni, sula berize, hanjlu, iste magrat se gos, topi, tu arestul, se gemer mei șor. Da, bolos. Adam e iubit, megobre, iar e în zaglebi, Fridoni sara. Ohar magrat. Magrat. Ce era vise mar mogdomebia? Ara, ara. Ai bice bo gadar ce nile vivat? Cota cecli ro ceaua crot. Cota raționaluri umori mi da ce moctava zo. Gato na store buli. Adam ian nisganda e saris. Mișo sa hoadze. Mișo. Ese e ghișeu, hedes, tu marsta, didi pati, uite, mi-a spus, hedes, tu n-au tcuaru, helcari, el imovit, da, gibe și helep, ce-ați cubil. Sua se da dihar tcuaru, nu știu. Erti, șeful tău, prieteni, ki te-am mogut. Când au avut lev, ditu. Șem de exega, uite, fals. Scenariste, bi samba, iar ici, te-ai tcuaru, tcuaru, hoelas, gibe și tito, prieteni, ki mai intru de uscon. Tu ar gera ce-au avut, romeli, mă stai. Jeram, jeram. Avas ce mă tăuă de ftan ceai stu în ebe? Și am dat șeile. Argne, ce în meti dau ceva bicevo? Ce în ieria? Ese e ghicul ani, bam șobi dan modi vart, pune brivedă, modi Fridoni bam șobi sambe, scoli sambe, scadau hedot. Dar cine buda, cine buda, stau la da, cadare ulica, da, ma stau la vele, birat problema, conda. Asu e sversul, da, carga. Și da, țuchi, da, mugă, mara, drem de eșleva, da, sula beri, disna, spa, sula beri, hester. E gara peri, met, drem de saho, chemițeri, acum, ce? Ați și uliu, de mama gamba. Turme, Fridoni, sami mizezi, ca mă pare bia scola. Ițit mizezevi. Ivnisi, iulisi, da, gust. David Guramișu, Sromstonu, da, Fridoni, sambavi, tau, istobilex, a se itkoda.
სწავლის ძირი წარი არის, მაგას დაანებეთ თავი. ხო, ცეკვაზე სიარული ფრიდონმა გარდატეხის პერიოდში დაიწყო და მიზეს გეტყვით ახლავე. ხელზე ნამეტანი დატვირთვა მოუვიდა და ფეხებზე ცადა გარდატანა. ცეკვა თავიდან გაუჭირდა თურმე. ცეკვის პედაგოგი ამბობდა ეს თუ გაინძრა ეგრევე ეს როლი. დღეს რასაც მიაღწია, კიხედავთ ჩვენ ბატონო. ჩვენ წარმოვიდგინეთ მაგარი გამოსვლილი თამადა. ყველა სადგზელოს იწყებს ასე. მერე ხარი ვიცვამს სამჭიკას. მართალია ფრიდონზე ჯერჯერობით ვიკიპედიაში გვერდი არ არის გახსნილი. მაგრამ სამაგიეროდ ფეისბუქის ისეთ გვერდებზე შეხვდებით, როგორებიც ამაგალითად მაკოცე და გეტყვი. ყველაზე ძარცკები. ეგ არაფერი ფრიდონ. თავარია სა თქვენი სახელობის წყარო არ გახსნა. ვიკიპედიაში აუცილებლად გახსნიან გვერდს. ალბათ. მე დაგემშვიდობები, თუ არ გჯეროდათ აგერ რა. ფრიდონ, სიმართლე გითხრა, მე თვითონ გაკვირვებული ვარ ამ ინტელიგენტი კაცისგან, არ ველოდი. როგორ ხასიათზე ხარ? შვენიერი. გავამძაფრო თუ შევამძაფრო? ო, ცოტა ისეთები რა, ლაითები და ბოლოს მიაყარე. ლაითები, რა ეგეთი ლაითი ხალხი არ გვყავს ჩვენ. მაგრამ რადგან მიშო ცოტა დაბალი ტემპი ქონდა, მოდი იქნებ ნოე მამოკაჩოს. მოგესალმებით. სანამ უშუალოდ თემაზე გადავალ, მინდა გითხრათ, რომ ფრიდონი დღეს ჩვენთან სპეციალურად საბურთალოდან მოვიდა. აპლოდისმენტები ფრიდონს. დღეს მომამზადე ასეთი თემა, ამბები, რომლებიც შეიძლება ფრიდონ სულაბერიძის შესახებ აქამდე არ იცოდით. პირველი ასეთი ამბავი გვაქვს: ფრიდონ სულაბერიძე გაზიან სასმელებს არ სვავს, იმიტომ რომ ბერავს. მართალია. არა, დაუწყია დალევა. ფრიდონ სულაბერიძე პანაშვიდებზე არ დადის, რადგან ორჯერ შემოულის მესამე წრეზე გამოცეკვებას. ფრიდონმა თავისი შესაძლებლობებით საზოგადოების გაოცება გამოიწვია. ნუ ეხლა ცეკვა არაფერ შუაშია. სამგორის მეტროს წინ ტურნიკზე გაძლო ჩამოგიდებულმა სამი წრე. ფრიდონი ქალებში პირველად 25 წლის ასაკში წავიდა. მანამდე გასმებს აკეთებდა. ის ფაქტი, რომ ფრიდონ სულაბერიძე გპ-ის წინ მყოფ მიწისქვეშა გადასასვლელში შუაღამისას შიშველ სხეულზე ჩაცმული პლაშით მანდილოსნებს ხვდება და აშინებს, სიმართლეს არ შეესაბამება. გავს უბრალოდ რა. ეხლა რა, აზიაცკებზე პირამიდა ტრუსები მარტო ფრიდონს აცვია? ნებისმიერი შეიძლება იყოს. ბატაშორის იმ დღეს უყურე რა გასმა, რა მოძრაობები, რა ათლეტური მიხრა მოხრა. აი მაგარია რა ეს მურო გაგოშიც. აკადო. როგორც ხვდებით, ფრიდონს კითხვა არ უყვარს. თორე ვიღაცას ხო კითხავდა ეს ულვაშები თუ მიხდება? ისიც ეთქოდა: არა ფრიდონ, არა. ფრიდონ სულაბერიძეს უკვე წლებია ხმები ჩაესმის, რა. ხმები ჩაესმის და პირადი ეზოთერიკოსი ეუბნება, ქვეცნობიერია. ხადავიგი ეუბნება კალოტები. აი, ფრიდონი რაღაცნაირი ადამიანია რა. აი, ფრიდონის ახლო ნათესავები ამბობენ, რომ ჩვენი შორეული ნათესავია. აი, სახელიც ახლა სახელია ფრიდ რა. ფრიდონი რაღაცნაირი სახელია. აი, ექო კი არ იმეორებს. აი, ნახეთ, ფრიდონ! ვაჟა! ესეც მე ვარ. სახელზე რო ვიხუმრე ფრიდონ, არი ფიქრო რომ რამე არ მომწონს ან წენ არ ჩაიდო გულში. სხვათა შორის ფრიდონებიდან ყველაზე მეტად შენ მიყვარხარ და ვლად არამორ. და სანამ დაგემშვიდობებით არ მინდა აქედან ისე წავიდე რომ მართლა რეალურად ნაწყენი დარჩეს ადამიანი, ამიტომ ან დაიკასე რა ხედი.
Fridoni, tavi chicași tu-i satkve șeșe sahib, dar tu ne vulvar hoasia, Fridon. Ertaderti megubari, mekavarak, romelic, ucue, kalatops. Dimitolo, șeșe, navdeg, ahla, imetuelevs, batoni, șasați că la ui! Frida Sulaberidze ze magar kartuli tsekvebis motsekvaves ver nakhav tel akhaltsikhesh. Frida Sulaberidze imdenat unikaluri motsekvavea ro sqvistodvashi chatgmuli fekhitats ki unikalur mozdravobets. Moklet ჩვენი სტუმარია დიდი ფრიდა სულაბერიძის ვაჟი და ნოე სულაბერიძისაც აშკარად ახლო ნათესავი ფრიდა სულაბერიძე. Კიდევ ერთხელ გთხოვთ მიესალმოთ ქართული ცეკვების გაისკამენ დიეტა ფრიდა სულაბერიძე. ვერასოდეს გამოიცნობ რა გელოდება მომავალში. Ai ახლა აგერ მე ფრიდა სულაბერიძის გვერდი დგავა. Arada ralamazi ოცნებები მქონდა ცხოვრება. ფრიდა სულაბერიძე ისეთი მოცეკვავია, რომ ნოე სულაბერიძე ცეკვებში ვერ ენდო და კუნძულში დაპატრა. ჩემამდე ფრიდონზე ცუდი მხოლოდ გოჩა ჩერტკოვის ჰქონდა ნათქვამი. ისიც მხოლოდ მაშინ, როცა ზურა მანჯავიძეში აერა. Urame ჭორი გაიგეთ ფრიდონზე არ დაიჯეროთ. Ყველაფერი თავისი მოგონილია. Იმისათვის რომ უბანში ვერ გაუტრაკონ, ფრიდონმა თვითონ მოიგონა და გაავრცელა ჭორი რომ ბავშვობაში შაქრო კალაშოვიც დადიოდა. ფრიდონ სულაბერიძე თავის ცეკვებს აღწარებაში ინანია. Მეგობრებო, მეტა ეს მართლა ფრიდა სულაბერიძეა? Არა, მეც დარწმუნებული ვარო ფრიდა სულაბერიძეა, ამიტომ ტყუილად ვინ იტყო და მე ფრიდა სულაბერიძეა. Მეგობრებო, ძალიან გთხოვთ შემაჩერეთ, თორე რა მომაწყეს მე ფრიდა სულაბერიძეა. Იცით, აი, მე კიდე უფრო ბევრი მინდოდა მეხუმრა ფრიდონზე, მაგრამ ძალიან ძნელია იმ ადამიანზე ხუმრობა, რომელმაც 9:30 საათის წინ ავტობუსში გითხრა თქვენი გადახდილება. Браво, Сашо! მე მგონი ცოტა ჩავაქრეთ, ხო, ანთებული ხანძარი? ხო, ბოდიში. ასეა. Ჩვენც ვიბნევით ხოლმე ხანდახან ფრიდონ. Შენ როგორ ხასიათზე ხარ? შვენი გაუძლებ კიდე ორ შემოტევას? კი. მაშინ საკონტროლო გასროლა ბექა სულაბე. მოგესალმებით მეგობრებო, პირველ რიგში ფრიდონ დიდი მადლობა, რომ დაგვაფასე და მოხვედი. Მაგრამ რომ არ მოსულიყავი, უფრო დიდი დაფასება იქნებოდა. Სხვათა შორის ფრიდონი დიდი ხანია რაც ტელეეკრანებზე არ გამოჩენილა, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდ მადლობას გიხმართ. Ალბათ ფეხებზე კიდიათ, მაგრამ მისი ცხოვრება ბატონი ფრიდონ სულაბერიძის ცხოვრება ძალიან საინტერესოა. Აი მაგალითად, ცოტამ თუ იცის რომ ფრიდონ სულაბერიძე გასაუბრებას ყოველთვის ანდრია გველესიანად ასახებს თავს. Სხვათა შორის ფრიდონ მე შენს უბაში პრობლემები მქონდა და შენი სახელი ვახსენე. ახლა ცოტა უფრო მეტი პრობლემა მაქვს. Მეგობრებო, ფრიდონ სულაბერიძე ვერ იტანს შეკითხვას, ახალი და კარგი რა არის. Სხვათა შორის ფრიდონ სულაბერიძის კლასელები ხშირად იკრებებიან ფრიდონ სულაბერიძის გარეშე. Თქვენ ალბათ არის, მაგრამ ფრიდონ სულაბერიძე მოსწავლებს ანონიმურად ამეცადინებს. სხვათა შორის ფრიდონ ჩემმა ახლობელმა შენ საპატივცემულო თავის ბავშვს კობა დაარქვა.
Patașorul este cel prieten sula berzi, mă gândesc cu tarom cariera, dar e surle bine, magra mere, gaxna, roarts, conia. Alba ce i-a atât prieten sula masa, aruc, ars, berui la parac, iar rațari smisi, e ta de tipleusi. Uisați ga interesat, prieten sula berzi telefonis numeri, ia hutiți hra, sami, tormedi, ozda, trameti, samozda, tertmeti. Ai telefonis numeri și sarga umar. Ai manda sarga umar. Sunt așa, ești pridon sula berize, s-a cutare, usa prtuie bis, mizdite, bise, s-a cutare, s-a cutare, s-a cutare, s-a cutare. Pridon, ertet mam, kit hauma ormos da atlara, tu cina sa metul ormas, argi cariera e kneboda. Ahla mas ars cariera, ks dar ormos da atlara. Da bolos, pridon sula berize, proiect gaci, ne dam, oige și tau, se cutare, hot hasla randi au. Moglet, Pridon, me ubraut minda githar ro shens profesionalizmshi a khechvi aravis arepareba zustadician. Da, bolo gamosveli Pridon, bolo imito shemovito es katsi ro sheizleba gaiktsia am shemdeg. Satkhar, aitan kidev erts. Zaga, ra sva ra gza. Galavkhnav Pridon da miragebo vaso. Este producer, mă gândesc, dacă vă pitri la roi, ca gata ce-ai citit, am ca să rămână de ule. Satvalebi, satvalebi, albat, mi-a tirat un asmigetia. Te-ai rămâi cu rost, se șede. Mai magari, te-ai gata, get cu dirum, ai Marta, magari, mod se coave. Hai, Zalian, magari, mod se coave, harmara. Mere ce-i lebă, dai gerot. Pridon, mogi, baba, pirul ma sexmaro, gorcea e, așa, nu, pirul ma gagrzel, da, dit, hans, tu, rim, tiri, rim, tiri, rim, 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 Internetul, fata șoric, oveldem, de fapt, se cuie, saga se cuie, saga se cuie, saga se cuie, saga se cuie, da, e sorit, că era si internetul, am ieșit și dau isu, nu-i mai bine. Și aici le bahlat, gahar, da, pic, robot, ce-mi zdam, hei, la cați, am gamu, ale, au araperia, mesi, mic, de colm, ce-mi dau, zic, araperia. Ar sa idu, mic, avarve, ce-mi. Mă duc, mă duc. Oglet, Pridon, sulesi ho, megoni ari cum kiune uli. Agaș momza de bufat, agaș momza de bufat. Da, echla, sapa suho dar tmiz drua, da, tribuna sut bot, Pridon sula de bufat. Cat copruc, agaș momza de bufat. Oșahtuen, magrat, momeți un ahum, robebi magram. Ascedau, se ha ce mi toalebies. Claviaturis lumebs gada uha de uric apigi. Hoda, ei tu bis lume bihtevia negra. Eu elic și minda githarum, ai dat sin vis azrzea. Ai gat cum aș ia. S-a puzliana troi sau dat sinua, pe eu elic și au sărbat un anahot. TikTok e do video e bi, ai am cățis. Tu l-am vist sau la gimda. Ise, șenar mi-i tare, ise lexeps dagiț euro. Ise lexeps dagiț euro. Ora slar sați, alga mugart me. Da, pe da, pe TikTok se dau de. E real, o baza. Როგორც ვიცით, ანსაცმელსაც რო ყიდულობ. Მიდიხარ თუ არა შეხამების მიხედვით, ალექსის თხრობით იცვავ და იზმანებ. ოდა ხა ზამთარი ახლოვდება და ძალიან გთხო შიშველი არ დარჩა. გადავიდეთ შემდეგზე. Ნუ მე და შენ ვიცნობთ ერთმანეთს, ხო ისე არა? Şen tânge la cei mai şirobi, ca vistum la zâlent pilat mi-mi ghe, zâlent idiu mărlu pe liu.
Magram, rar este cei ai argist umbră bagamog vida. Ubralot rogi cure ben televizor și martele mai ruhara vin argist snops. Ki, zalion beuri gadat cei mai gaușu gaket. Eu mai încerca vin argist. Sai. Sai, spălăm în argis. Dar ce înșeau este la gând să o eba, tu ești mers în obil moțul cu avea pe tanii tătoar. Bego, bro. Și închide oale, răsta înțeles. Ciuta, cu te-ai seri, hase, nu! Și ani cum rebuie mă uiți mine, zanda mă interesa, cu tai smă dacă ar ga iumori tu și ani bai, cu tai smă. Ide ca englisuri a istoria soplios maștabit mă uciu de toată. Ara, ara peri am trenia, gigari, ha, vici rom, corona lupta. Ai, ese ga, agzele. Vezi recepta, e greu ca acțiile. Recepti, dar nici nu le bai, doar vin din pita prin peste și ce. Beca, rogor, suiți, și ni s-a oarele gigupi, bătul zebia. Am asigna, dacă în achei, bagzal zei, magazii, dar bătul zebis mai ca si parabia. Ii s-a daris. Ai, tan rogab, smetsniers, da, tan ahuari ro. Mișo, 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 Ar putea pe zgapati, ca să șemi de hoftă mare. Ai mama o să mama o să ergau. Mama o să gane, e tira ca sebi, am smenia. Da, ui, gero, viking e bis double budget, i-am film și mi-u, i-am dat. Că da, ui, tu mi-a psat, mi-o gândeam. Ise s-o amonați, le-ai bis humorul web suga, dau hedot, get cobor, directorul izmagați. Tam plus amas 16 nou iagna goba gauz da modit am studiaș ჩვენთან ძელთან დაგაყენებთ ხოლმე დაცვაში დაცვაში თქვენ ხო ორი ოფისი გაქვთ თქვენ ორი ოფისი გაქვთ ერთში თქვენ ხართ ყველა და დანარჩენი ესეთეო სასა Și როგორც გატყობ, იუმორზე კარგი მადა გაქვს. Შეიძლება ითქვას, რომ ესე დავასრულებ მე დღეს. Არ მიწყინოთ. Კარგი ბიჭები ხართ. Შემდეგში უფრო მოემზადეთ. Ese igi, ese iqo, gadatsema, 17 ar mogividez, mogivida 17. Ara, gatsi, me ar mogividez. Shen tsada gvakeli, gida. Akidan ar gav. Da, bolos mida vtkva rom specialurat mogiitsviet am daumtkitsebel gadatsemashi, imitoro ro ar daumtkitson shen dagabralebs. Aba momavan shekhodramde, madloba kidevs, da tsvidas ulabeli tsve.